თანახმა ხართ თუ არა, რომ რობერტოსთან გქონდეთ ბრძოლა? რაღაცეებმა შემიშალა ხელი რა, არ მიმართვე. ნახატებმა ხო არ დაიცა? მე მგონი მაგან დაიცა ეს ჯადოქრ რაღაცა. მიმზიდველიც. მიმზიდველია სისხლი, ვა. ვამპირი ხო არ ხარ? ქალებს ეჩხუბები? ქალს გინდა რომ დაარტყო? პატარებში მაჩხუბეთ რა. ვერ მომიგე. რა წონაში ხარ? ეხა როგორც მე უნდა ვილაპარაკო, ეგრე უნდა ვილაპარაკო. მეორე მებრძოლს. როგორი განწყობა გაქვთ? კარგი. ყურადღება კითხვა. სახალი დაუმატებიათ რაღაცა გამაში, კოსტუმიანი ტიპი გამოვა და შავ ყუთს შემოიტანს. ჩვენ ვიმყოფებით გამა თეილზე, სადაც ძალიან საინტერესო ორთაბრძოლები იმართება დღეს. დღეს იჩხუბებს პიტბული და ციკლაური, ლაშა როინიშვილთან იჩხუბებს ბულდოზერი და კიდე ძალიან მაგარი ბრძოლები არის რა. ამ ივენთს ვერ გამოვტოვებდი, ისეთი ბრძოლებია და ვნახოთ აბა რა იქნება, ძალიან მაგარი სისხლიანი საღამო გელოდებათ. გამარჯობა, როგორი საღამო იქნება დღეს? იმედია მაგარი. სისხლიანი საღამო იქნება. ჩვენთან ხო სხვანაირი საღამოები არ არის. დავაკვირდი და რაღაცები შეგიცვლიათ. შენ ახალ რინგთან არ ხარ დამყოფ. ვარ. უბრალოდ ის გადაცემა წამეშალა მე რა. ახალი უნიფორმები აქვს გოგოებს. მეც ხო არ შემიკერავდით რამეს. მოგიხდება შენი აზრით? <laughs> ძალიან მომეწონა. თუ რინგზე გამოხვალ, მაშინ აბა ისე რა აზრი აქვს აბა? კი ბატონო, მე ეხა ვარ დიეტაზე რა. მერე ვარჯიშსაც დავიწყებ და მერე ვნახოთ. რამდენი უნდა დაიკლო? მინიმუმ 16-17 კილო. მაშინ ველოდებით შენს დაკლებას და საპატიო წრეს დაგარტყეულია. წრეს ეხაც დავარტყავ არა. არა, არა, ეხლა არა. დღეს ვინმე არის უცხოელი? კი, ფინეთიდან მყავს მებრძოლი. რა გვარია? არ ვიცი. რასმუს ოლდნენი. ვა, და ვის ეჩხუბება? ენრი ეგოიანს. ეს სადაურია? თბილისელი სომეხი. კაი ივენთი სული მცემს რა. აბა წარმატებები. მადლობა რომ ჩვენთან. კაი ივენთი. მე სულ თქვენთან ვარ. აბა წარმატებები. ინტერვიუ უნდა და ამ ბიჭს ისწავლე ვარ გუდიანი. მოუგებს გუდიანი. გუდიანი რატო ქვია? იმიტომ რომ ყველას ეშინია. პიტბულსაც ეშინია? კი. დღეს შეიძლება ვერ მოვიდეს რინგამდე. შევეძინოთ შეიძლება. დღეს არა დავაპირებდი, ერთი ბალიში მომეტანა. ნუ სანამ დავარდებოდა ბალიში გადამეტანა და ანუ კარგად გაეძინა. და მეორე პიტბული ხო ძაღლის მაგას წვალი უნდა მომეტანა. და ეს მქონდა გეგმად, მაგრამ ისე ნეტად დამცინავდა. დაინდე ხო? დავინდე, დავინდე. მომავალში ჩხუბს ხო არ აპირებ? კი, ერთი ჩხუბი მაქვს როგორც უკანა. ჩხუბობს ეს? ეხლა მარტში იჩხუბებ? კი. პატარებში მაჩხუბებ რა. ვერ მომიგე. რა წონაში ხარ? 40 კილოში. კაი, ჩამოვალ მე 40 კილოში და face to face. ჩაინიშნა ბრძოლა. ვიკინგი ჩამოიყვანეს ფინეთიდან. რასმუს ვალჰალა ოლსენი ეჩხუბება ჰენრი მქითარიანს. ვინ მოიგებს საინტერესოა ვალჰალა თუ სომხური კონიაკი. Washing that dirt off, they spit, I turn off. Same shit I heard y'all. Who learned y'all? Matter of fact, who birthed y'all? I think they curse y'all, like Kershaw. I dodge, I curve y'all. I don't return calls, cause they calling my phone for a favor. I აჯობა სომხურმა კონიაკმა ფინურ ვალჰალას. შენ რომელი გირჩევნია? სომხური ჯობია. სოლიდარობა. არა მარტო სოლიდარობა უფრო კაია. მართლა ჯობია? ხო, პრინციპში ვალჰალა მე არ მევასე. კონიაკი ჯობია. პოლადას ძმაც ჩხუბობს. ის სიამოვნებაა, ეს ეუბნება ძმას. აია ძმა. თუ ვინმეს გაქვს მეორე ჯგუფის რეზუს უარყოფითი სისხლი, გთხოვთ გამოგვეხმაუროთ. ძალიან ბევრი სისხლი დაკარგა. როგორი იყო აბა როგორი გრძნობა ძმა რო გასახელეს? ვინერვიულე ძალიან მე. შენ როგორ ისიამოვნე? შენ ძმა გეუბნება ის? მაგრად, სხვათა შორის კარგი ბიჭი იყო. არ მინდოდა ამდენი ზიანი რომ მიეგო. ირანელი მყავდა მეტოქე და ჩამეხსნა და იმაზე გაბრაზება ცოტა ამ ბიჭზეც გადმოვიდა. მაგრამ მადლობა მას. წარმატებები აბა. დღეს ხო ესეთი მაგარი ივენთია და 7 მარტს არის გამა MMA 5. რომელშიც მთავარი ბრძოლა არის შენი. რას აპირებ? მაგარ ბრძოლას ვაპირებ პირველ რიგში. მერაბის ბრძოლა როგორც დამთავრდა ახლა სასაულად ბევრი სისხლი რო იყო, არანაკლები სისხლი გელოდებათ. შენ ვის ხვდები? უზბეკ მეტოქეს ხვდები, ომარბეკ კამილოვს. კაი გამოცდილი ბიჭია, უკვე 9 ბრძოლა პროფესიონალურად ჩატარებული. კარგად იცნობ შენ მეტოქეს? იდეალურად. აი რას ჭამს დილით ეგ არ ვიცი მარტო სხვა რა წონაშია? 61 კილოგრამ წონით კატეგორიაში. მაგარი ბრძოლა იქნება გვპირდები? სასწაული ბრძოლა იქნება, შეიძლება რაღაცა მოვტეხო სახლში გავატანო. როგორც პირველ ბრძოლაზე ვთქვი, რომ ფეხს გავატან მეთქი სახლში, ახლაც რომელიღაცა კიდურს უეჭველი სახლში გავატან. კიდურს თუ არა და დალეწილს და დავტვრეულს. ექნება თუ არა რამე გეგმა იმისთვის, რომ უკვე ფინიში რა. აი აქ გათავდა. რამდენი წამი დატკინა? ძალიან დიდი. მადლობა, მე ხუმრობას აღარ ვაპირებ შენთან. რაღაცა ხუმრობის თქმა მინდოდა, მაგრამ გადავიფიქრე. წარმატებებს გისურვებ და 7 მარტს მოდით გამა MMA-ზე. ეს კაცი ჩხუბობს აი აქ. სანის ორი ნომერი. სადაც გამა იმართება ხოლმე, MMA-ც არის და ძალიან მაგარი ბრძოლებია, არანაკლები გამასთან შედარებით. ზუკა კაკუნია, მამია მემიშიში ჩხუბობენ ეხლა. ჩემი არ იყოს დასადებია ღიპია მასაც. ცოტა განსხმული არის კალორიულ დეფიციტში როდის აპირებ? ჯერ არა, ესე არ სწორი. მეც ვარ და დავით. გიხდება. ბრძოლა გამოცხადდება, ორტავა შეიჭრა სცენაზე. ძალიან ბევრმა ენა გადმოაგდოს ეტმეტად და ენა უნდა ამოვაძრო რინგზე იმ ენას იგივე ვხვდები ვებრ კვარაცხელიას. კვარაცხელიას შევხვდებიო. მეგრელები ერთმანეთს ნუ ჭამთ ბიჭო, ცოტა ვართ. ძალიან ბევრ შოტს იტიგებ. დავით ბადურაშვილზე მაქვს საუბარი. ოპა, ოპა. დავით ბადურაშვილი, მოიგე ეს შხუ. მარტში ხო ვჩხუბობ, აპრილშიც გეჩხუბები. ბრძოლის წინ ფსიქოლოგიურად ხო არ იმოქმედა ეხა ბადურაშვილზე? არა მგონია, ბადურაშვილის ყვირილი გვესმოდა გაუყარდა მე მგონი. ანუ პირიქით მოხოდა? ბადურაშვილის თუ ხოძია. ყველაზე ბედესტ კაცი ჩემ თვალში. ორი წონით მაღალ კატეგორიაში ჩხუბობს. ეს ბრძოლა მან სულ რაღაც დღე-ნახევრის წინ აიღო. გურამ ვენომ სულაბერიძე ვს ბადურაშვილი! ნინი ბადურაშვილი. კი არა, დავით, მაგარი ჩხუბი აიწევა ეხლა. ბადურაშვილი მინუს ქულებით იწყებს, პლუს ქულები ხო აქვს საქართველოს მას აქვს მინუს ქულები. ბადურაშვილი! აუ, ყური მეტკი რა. როგორ? გამა! ჯობა! დრიფტზე რო გოგოები არიან, იმათგან განსხვავებით, აქ შედარებით არააგრესიულები და ესეთები არიან, ხო? იქ სადაც საკმარისი აგრესია არ არის, მაშინ ქალი ამ აგრესიას ავსობს. იქ ავსებენ ესე. მე მგონი რომ ჩემი მისამართით არის უფრო. რატოა ეს აგრესია? არ ვიცი, მე მგონი რინგში უნდა დახარჯო. აგიშვა? გოგოებთან, ამიშ, გოგოებთან მაჩხუბე. ოთხივესთან მაშინ. დავაი. დავაი. ჩანიშნული იქნება თუ პუბლიკას დააინტერესებ. ჩავნიშნოთ მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ ოთხ გოგოსთან ერთად ბრძოლა. თანახმა თუ იქნებია? მე მაგას ვკითხავ. რა დაარტყა ჩემი ბადურაშვილს. პლუს ქულები გაუხდა უკვე, შეუძლია მოლში რამე იყიდოს აქციით. ოპა, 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 ეხა პირიქით შეუტია. აი ნუ დაახვია. დაახვა. გამარჯვებულია გურამ ნანო სულაბერიძე! მიესალმე ჩვენ მაყურებელს და Hello, ქართველი ბრძანდებით? ძალიან კარგია, რაღაცა უცხო გარეგნობა. ნარევი. აა, აი გამოდის ნარევი. დიდი ხანია გამაში ჩხუბობთ კი არა, გამოდით. გამარჯობა თქვენ ახალი ბრძანდებით? როგორ მოგწონთ ეს სისხლი და რაღაცები? კარგია, ცოტა. კარგია სისხლი? მიმზიდველია. როგორ არის? მიმზიდველიც. მიმზიდველია სისხლი, ვა. ვამპირი ხო არ ხარ? მაესტროს შევუთანხმდი, რომ ბრძოლა ჩამინიშნოს თქვენთან. 4-1-ზე. არა, არ ვარ თანახმა. არ მგონია რომ აი საჯთან. შეძი. თქვენც არა? 4-1. არა. კომენტარებში დაწერეთ, რომ დამთანხმდნენ. ეს კამერა რო გადმოგცეთ ჩემი, მერე ვნახავ მასალას. ლებაზე უპირველეს ყოვლისა ჩხუბი განმაგ და აღმოდის ემსახურა დღეს მან ნარდას. წავედით, გამოვაცილოთ შემდეგი მებრძოლი. ცოტა ხანი უნდა დავტოვო ეს კამერა აქ. მალე დაგიბრუნდებით. მაღალი შორტები. უცებ გაჩვენებთ მეორე მებრძოლს. როგორი განწყობა გაქვთ? კარგი, პრივეტ მარიამ, არის ნერვიული ლაშა როიმიშვილი მეგობრებო! მე მაინტერესებს. მაინტერესებს შენ თვითონ ვის გულშემატკივრობ? ბულდოზერი ჩემი ფავორიტია, მე მივარსება მაგის ბრძოლა. და შენი აზრით ნოკაუტს უნდა ველოდო? არა. მოიგებს ბულდოზერი. მე ნოკაუტს ველოდები. არა. 4-1-ზე. მე უფრო ინტერვიუები. ქალებს ეჩხუბები? ქალს გინდა რომ დაარბო? მერე გადახვალ უკვე ლაშა როინიშვილებზე და ასე შემდეგ. და შენ რომელ წონით კატეგორიაში იბრძოლ? ბავშვთან. ბავშვთან? მერე ქალებთან. კიდე ვისგან აიღებდი ინტერვიუს? ჩემი აზრით ძალიან საინტერესოა თვითონ ხალხი რას ფიქრობს, ვის საგულშემატკივროდ არიან მოსული. კიდე მე გადაკვითა. წამო, რადგან რობერტომ თქვა რომ მე მინდა ბავშვებს ვეჩხუბო, მოდი გავიგოთ ბავშვების აზრი, თანახმა ხართ თუ არა რომ რობერტოსთან გქონდეთ ბრძოლა. ვის? თქვენ. რა თქმა უნდა. იჩხუბებდით და მოიგებდით? რა თქმა უნდა. თქვენ მებრძოლები ხო არ ხართ? დიახ. კი. ვარჯიშობთ. არა, თქვენთან არ მინდა. ძალიან ისეთი მარტივი მოწინააღმდეგე გინდა როგორც ჩანს. ხო, რა თქმა უნდა. Do you speak English? No. Which language do you speak? Как нравится гамма первый раз. Да. Вы откуда? Откуда? Казахстан. ალმა-ატა და? ასტანა. ასტანა. წარმატებები. მაგარა ვიცი რუსული. მე მგონი ჯობდა არ ჩამეწერა. არიან შენთან ჯგუფზე? არ ვეჩხუბები. არ ეჩხუბები რატო? რატო იკავებთ ამ? აი, უსხო ქვეყანასთან კონფლიქტი არ გვინდა რა. ესე იგი მხოლოდ ქართველები. ხო, ჯერ კი. კომენტარებში დაწერეთ თუ მოგეწონებათ, აბა როგორ გააშუქებს ივენთს. მესამე რაუნდი. უსასტიკესი ბრძოლა, მეგობრებო. და რა ხდება? აბა შენ ვისაც გულშემატკივრობდი იგებს? ვერა, არა საბოლოო ჯამში ვნახოთ. მაგრამ მგონი ჩემი ინტუიცია გაამართლებს. უფრო სუმოს გავს ეს ბრძოლა. ვიდრე სუმოს ელემენტებით. ბატონო ბულდოზერ, ცოტა კალორიულ დეფიციტში რო ჩადგეთ, აი იქნება აი შეგიძლია შენი დიეტა გაუზიარო. ეს რომელი დიეტაა? სუხი შვილების ხო არა მაწონზე რომ. ერისიონი. აა, ერისიონი. გამარჯვებულია ლაშა როინიშვილი მეგობრებო! საინტერესოა კიდე წაგების მერე მებრძოლები რას ფიქრობენ, მაგრამ მაგ დროს ალბათ ჯობია რომ მოვერიდოთ და ჩვენც არ მოვერიდოთ. უკვე იწყება. შენს მოწინააღმდეგე. აბა მადლობა, მადლობა. მოებით. ეს ერთი დავჭარბით ბატონო გრიზლი. გრიზლი გამოიწვიეს, აიში უნდა. მოვამაის შენ კი აღარ. ლაშა როინიშვილი, ანდრი გრიზლი ბესტავაშვილი. სულ მალე საჩემპიონო ტიტულზე. აი ეხლა იწყება მთავარი ბრძოლა. ვისკენ ხარ? კაი ბრძოლისკენ, მაგრამ ალბათ უფრო პიტბულ. შენ ეხლა როგორც მე უნდა ვილაპარაკო, ეგრე უნდა ვილაპარაკო. მე ვერ ვიტყვი მსაჯი ვარ. შენ უნდა მითხრა, პიტი? ხო. გინდა თუ მოიგე? ვიზე გაქვს დადებული? გამაზე. შარვან კოსტუმში რატო ხარ? ქორწილში მიდიხარ აქედან? ხო, გაპატიჟებული ვარ და თუ სიძე ხარ? არა, ქორწილში მივდივარ. I'm married to the game, married to the game. I'm married to the game, married to the game. I'm married to the game, married to the game. I'm married to the game, married to the game. 5-0-ზეა ლევან ციკლაურს და ვნახოთ რა. ძალიან მაგარი მებრძოლი არის ლევანი, იც გაუჭირდება, მაგრამ შიშველი მუშტებითაა და ვნახოთ. I'm married to the game, married to the game. I'm married to the game. I'm married to the game, married to the game. I'm married to the game, married to the game. Put me in the game, coach, I'm going for it. ცოტა ფრთხილობენ მებრძოლები, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ბრძოლა არის, საპასუხისმგებლო და ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან. და პიტბულს სიგარეტის ჯიშს დაუნებებია თავი და მაგარ ხოდზეა თურმე ძმაო. დიხანია გაუმჯობესდა. ხელი ამიწვიებს რა. მე მეუნება ხოლმე რომ ფარსი ხარო შენო რომ მოდიხარო ვაგებო და იმედია არ წააგებს ჯერ ეს ერთი. მერტმა აღდრას და თუ წააგო მე არ დამაბრალებ. You should've been pressed to clap. Audemars on my wrist, doing tic tacs. I came in the game to stay. I'm the king of hip hop. If you wasn't with me at my lowest, you can kick it. მე მგონია რომ ნოკაუტით არ დასრულდება. They call in 3 minutes in the halftime. You grown still acting like a kid. It's past your bedtime. My main focus on the daily basis is to feed. მე მომხვდა კინაღამ ღრმა მუშტი. Feed mine. I'm married to the game, married to the game. I'm married to the game, married to the game. გაშლილი ხელი მომხვდა. Married to the game. I'm married to the game, married to the game. Put me in the game, coach. I'm going for a touchdown. I'm grinding every day. I'm even grinding when the sun down. I let off 22, they started running Derrick Henry. I know they was surprised, they ain't think I had it in me. I'm married to the game, married to the game. I'm married to the game, married to the game. I'm married to the game, married to the game. I'm married to the game, married to the game. Put me in the game, coach. I'm going for a touchdown. ვა, მეოთხე რაუნდი და ბოლო მეხუთე რაუნდი დარჩა ეხა. შევხედოთ რა იქნება. ხუთი და 40 წამი დარჩა, ბოლო რაუნდია და ვნახოთ რა იქნება, აბა. პიტი ცოტა დაღლილია, ეტყობა დაღლილობა, მაგრამ ვნახოთ ბოლომდე იბრძვის. ლევანი მაინც ბოლომდე უტევს რა ხო. ძალიან გადამწყვეტი ბოლო წამები არის, მაგრამ ახ დაეცა აგება, ადე, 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 ადე. ის ადე. აი რა დგა. ნახევარი წუთი დარჩა. ვერ გაუძლო რა. უკვე პიანი მასტერი ვიც ჩხუბობს. აი ეს ჭიდაობა იყო. ადე, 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 ადე. ადექი, ადექი. დრო გაჩერდა, 8 წამია დარჩენილი. მორჩა დრო. მორჩა დრო. ალბათ ლევანმა მოიგო. სავარაუდოდ სტამინამ, ფიზიკურმა გამძლეობამ გადაწონა და ცოტა ცუდად არის. კაი ბრძოლა გვაჩვენეს, რაც მთავარია და კაი შოუ იყო. რაღაცეებმა შემიშალა ხელი რა, არ მიმართნე ხო იცით? Go! Go! როგორი დამარცხება იყო, იცი, ღირსეული ჩემი აზრით. კი, აბა შენ იცი, გულშემატკივრობდი. ჯიგარი. ლევან, გილოცავ ამ დიდ გამარჯვებას. გაიხარე, გაიხარე, მადლობა ოქრო. როგორი იყო? ელოდი? არა, ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ასეთ წინააღმდეგობას არ ველოდი. ბოლო რაუნდებში შევეცადე, რომ მაქსიმუმი ჩამედო. მინდოდა რომ დამეგდო. დავაგდე, მაგრამ ადგა. ისე. ორჯერ დავაგდე და ორჯერვე ადგა. არ მაგარი ამტარი ბიჭი არის. ტყუილად არა აქვს ეს ნახატები. ნახატებმა ხო არ დაიცვა? მე მგონი მაგან დაიცვა ეს ჯადო აქვს რაღაც. არა, მართლა მომატებული ხო არ? ძალიან მომატებული აქვს, მაგრამ ჯიგარიც დაანება თავი. არ მეგონა რომ ხუთი რაუნდი შეეძლო. მიხანია მოემატა. კი, დავპრესე და ბოლოში უკვე იგრძნო ძალიან, უკვე აღარ შეეძლო, მაგრამ მაინც დგებოდი. კარგი იყო, ძალიან მომეწონა. ვისურვებდი რომ ესეთი მებრძოლი იყოს ყველა. მებრძოლი კარგი შოუ გამოვიდა, ხო? კი. საბოლოო ჯამში. საბოლოო ჯამში ვისიამოვნე, ველოდი ბრძოლას და ვიბრძოლე. არ მეგონა რომ ამდენი ბრძოლა მომიწევდა და ვისიამოვნე. მე ბრძოლა ძალიან მიყვარს. ხუთი რაუნდი ხუთი რაუნდი ჩემთვის არის იდეალური შეგრძნება. წარმატებებს გისურვებ, კიდევ ვისთან აპირებ? არის ვინმე მეტოქე რომელიც? ჯერ არ ვიცი, ვისაც ორგანიზაცია შემომთავაზებს მოახლოეს მომავალში, შესაძლებელია რიოში მქონდეს ბრძოლა, იქაც ქამარზე მაქვს და შემდეგ უკვე ვისაც ორგანიზაცია შემომთავაზებს, რევანში მოითხოვა, სიამოვნებით მივიღებ სარევანშად უკვე ბევრ სიურპრიზს შევთავაზებ მე. ამდენად არ მეგონა რომ ესეთი კარგი იქნებოდა. და ნამდვილად შრომობს და ეტყობა, როგორც ჩანს სარევანშოდაც დიდებული ბრძოლა გველოდება. მე ახლა არ დაგიმალავ, გულშემატკივრობდი. იც და მართლაც კაი იყო. ვინც შრომობს, მე ყველას გულშემატკივრობ. როცა ის ემზადებოდა, მე ძალიან ბევრჯერ გულშემატკივრებისთვის, ნუ რაღაც ცუდად რომ მიუმართავთ გამხნევების მიზნით, პიტბულთან ნასაუბრებიც მაქვს, რომ მეთქი ნუ მიაქცევ სხვების აზრს ყურადღებას, რადგან ჰეითერები ყოველთვის არსებობენ. მაგის გარეშე არ არსებობს. ვარჯიშობს, მომწონს რომ ვითარდება, მეც ვითარდები ესე იგი გამოხმაურება არის. ესე იგი სწორი გზით მიდის. ესე იგი იქამდე მივიდა. მეც რომ მაჰეითებენ ხოლმე, ხვდები რომ აი ვიდეო გავარდა რაღაცა. რაც არ უნდა კაი გააკეთო, ცუდს მაინც დაგიწერენ. მით უმეტეს თქვენთან მებრძოლები ხართ, არ ეშინიათ. კაცო ამ ხალხს. არ ვიცი რა, მე გარეთ არასოდეს არ ვჩუქობ, ვცდილობ რომ აღარ ვიჩუქო, ბავშვობის ასაკის შემდეგ გარეთ არ მინახავს არავინ და ვეცდები რომ რინგზე შემოიფარგლოს ყველაფერი. მერტმა არ დაგვაჭიროს. მივიღებ ყველას. წარმატებები, ოქრო კაცი ხარ და აბა მაგრად იყავ. მალე აღდგენა. კაი ხარ, მე კარგად. დამთავრდა ბრძოლები, მაგარი ივენთი იყო. მე შეგახსენებთ რომ ჩვენი სპონსორი არის იდესპორტი, როგორც ასევე გამას სპონსორი. კიდევ ერთხელ არხი უნდა გამოიწეროთ მეგობრებო, აუცილებელი საქმე არის ეს და ეს ვიდეო უეჭველი უნდა დაალაიქოთ თუ მოგეწონათ. ისე არ უყუროთ. აბა მე გემშვიდობებით, დროებით. გადაცემის წარმმდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ.